ჩვენთან ამინდის პროგნოზის დროა ხლა მარიამ სანოგო შემოგვიერთდება და გვეტყვის როგორი ამინდი ამასოვნელი სრულიად საქართველოში დილანში დოფისა ნახოთ გადააჯვარედინეთ თითები იმედი რომ იყოს და კარგია იმის ხასიათს გადავწონით და დავიწყოთ ქუთაისით სადაც გველის მცირე ნალექი დღის განმავლობაში გადააჯვარედინე და იყავი -28 გრადუსი აქ დღის დღამდე 11 გრადუსი დაფიქსირდება ასევე ბატონ გოდერძის შარაშიას დამსახურებით ოზურგეთში ციცვიმებს მეგობრებო 27 გრადუსი დღის დღამდე 11 გრადუსი დაფიქსირდება აი ბათუმელებმა კი აუცილებლად უნდა მიაკითხოთ მას რადგან დღეს კენტ კოკის პირული წვიმა 26 გრადუსი დღის დღამდე კი 10 ასევე ფოთში 26 გრადუსი მიაღწევს დღის განმავლობაში აერის ტემპერატურა დღამდე კი 11 გრადუსი დაფიქსირდება გადმოვინახოთ ზუგდიდში სადაც ასევე უმეტესად ნალექიანი დღე არის მოსალოდნელია დღისით 27 გრამ კი 12 გრადუსი და მცირე ქარის მატება არის შესაძლებელი სოხუმში 27 გრადუსი გველის აქაც დღის განმავლობაში უხვი ნალექი არის მოსალოდნელი გრამ კი 11 გრადუსი დაფიქსირდება გადავინახოთ მესტიაში გამითად 15 გრადუსი არის შესაძლებელი გრამ კი 7 გრადუსი იქნება ასე მცირე ნალექიანი დღე არის შესაძლებელი ამბროლაურში აქ დღისით 26 გრადუსი მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა გრამ კი 12 გრადუსი დაფიქსირდება ჭიათურას რაც შეეხება აქაც იწვიმებს აქ 27 გრადუსამდე გაწევა დღის განმავლობაში ჰაერის ტემპერატურა გრამ კი 11 გრადუსი დაფიქსირდება გადავინახოთ ახალციხეში აქ 26 გრადუსი გველის დღისით და უხვი ნალექი გრამ კი 11 გრადუსი არის ნავარაუდები ბორჯომშიც ასევე იწვიმებს აქ დღისით 26 გრამ კი 12 გრადუსი დაფიქსირდება და შემდეგი არის ბაკურიანი, სადაც ასევე უმეტესად ნალექიან დღეს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, აქ დღის განმავლობაში ჰაერის ტემპერატურა 20 გრადუსს მიაღწევს, ღამით კი 6 გრადუსი და ქარის გაძლიერება არის შესაძლებელი. გორში ასევე უმეტესად წვიმიანი დღე გველის, აქ დღისით 26, ღამით კი 12 გრადუსი დაფიქსირდება. ასევე ნალექი იქნება ცხინვალში, აქ დღის განმავლობაში 25 გრადუსამდე გაწევა ჰაერის ტემპერატურა, ღამით კი 11 გრადუსი დაფიქსირდება. გადავინაცვლოთ გუდაურში, სადაც ასევე მცირე ნალექი კერი შესაძლებელი დღის განმავლობაში აქ დღისით 11 გრამი კი 6 გრადუსი იქნება. ასევე მცირე ნალექი არის მოსალოდნელი ომალოში აქ დღის განმავლობაში 18 გრადუს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა გრამი კი 3 გრადუსი და მცირე ქარის მატება არის შესაძლებელი. ლაგოდეხს რაც შეეხება აქ ჰაერის ტემპერატურა 29 გრადუსამდე მიაღწევს, მცირე ნალექი არის ასევე შესაძლებელი გრამი კი 17 გრადუსი დაფიქსირდება. იწვიმებს თელავში აქ დღისით 26 გრადუსამდე გაწევა ჰაერის ტემპერატურა გრამი კი 14 გრადუსი არის ნავარაუდები გურჯაანში 27 გრადუსი და მცირე ნალექიანი დღე გველის აქ ამით 15 გრადუსი არის მოსალოდნელი ასევე უმეტესად წვიმიანი იქნება დღეს სიღნაღში აქ 28 გრადუსამდე გაწევა ჰაერის ტემპერატურა დღისით გრამი კი 13 გრადუსი და მცირე ქარის მატება არის შესაძლებელი რუსთავში რა თქმა უნდა 28 გრადუსი არის მოსალოდნელი დღის განმავლობაში და მცირე ნალექი გრამი კი 14 გრადუსი და ძლიერი ქარი არის შესაძლებელი და ბოლოს დედაქალაქი თბილისი სადაც დღის ბოლოს შესაძლებელი 27 გრადუსი და მცირე ნალექი გამით კი 15 გრადუსი დაფიქსირდება. არ გაიტეხოთ გული სამაგიეროდ დათვა მეგობრებო, ესე შეგვიძლია თქვა. დავიმშვიდოთ გული, კი ბატონო. როდერძი ვერ გადავძლიეთ, ვერ გადავძლიეთ. არა, არ აღმოჩნდა მარტივი ამბავი. მაგრამ აინს ტემპერატურა უკვე მოიმატა, ასე რომ უკვე ვიმდივართ ზაფხულის კერაბედნიერება, შესულდა ამასობაში უკვე 8 საათი, გავიგოთ რა ხდება პოლიტიკაში, ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ, დროს ვუთმობთ ქრონიკას.